ადრე, ჩემ ახალგაზრდობაში და მოკლედ ისეთი წრე არის, რომ აი ერთმანეთს რომ ვეპრანჭებით, რომ აი ამას ჩაიცვევ თუ იმას ჩაიცვევ, აი ეს უცხოთ რა. ეს შანელ და ძიორი აღარ არის საინტერესო, იმიტომ რომ რაღაცა განსხვავებულზე ვართ გადასული და მახსოვს. აა უცხოთ, ანუ არ იკითხება, ხო? არა ბრენდი, უბრალოდ რაღაც ის. და მივდივარ ესეთ დინერზე ერთხელ და რაღაცა ქოშები ნახე ხის ძირზე. ქოში. და იმდენად რაღაცა ხო უშნო შესახედი იყო, ვიფიქრე ვეჭური ყურადღებას მივიქცევ მეთქი და ეს ჩემი. აი რაღაცა დიდხის ძირზე ისეთ განსხვავებული ქოში ვიყიდე. რა საკვირველია, მივედი საღამოს კოსტში დინერზე და მოკლედ ძალიან ახფთოვანება გამოიწვია ჩემმა ქოშებმა. აი და ეს რა ქოშებია? ჩემსაც მივახცე ხები, ყურადღება მივიქცე და მე რა ფენტია მეკითხება ეს ერთ-ერთი გოგო და დიზაინერებიც არიან ესეთ ისეთი. აა რა ბრენდია? მე ვთქვი გრეგ დარელი. ო მოიგონე? არა. მას ხა იგი გრეგ დარელი. გრეგ დარელი ვიცი მე. გრეგ დარელი ეს მე გრეგ დარელი ვიცი და ფამ გრეგი. ფრანგებს ეკითხებიან გრეგ დარელი ვერ გაიხსენა პირამ და მე ვარ როგორი იცი რომ თან ქოში მაცვია ისეთი რომ მოეწონ და თან აზი არ ახარ რა ბრენდი აბა ატარიო მაღაზია და მე თქვი სენტონერი და რო გადახვალ აი კუთხეში არის მაღაზია ბერტუს მაღაზიის გვერდზე აა ჟერარ დაღე ჟერარ და ჩემთვის გრეგ დარელი